სახელმწიფო პროგრამის აწარმოებს საქართველოში მიკრო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის კომპონენტი 2018 წელს ახალი პირობებით იწყება და ქვეყნის ყველა რეგიონს მოიცავს. Თუ გაქვთ სურვილი, აქციოთ თქვენი ბიზნეს იდეა წარმატებულ საქმიანობად ან გააფართოვოთ არსებული ბიზნესი იმ შემთხვევაში, თუ უკვე ხართ აღნიშნული პროგრამის მოსარგებლე და ამით დაეხმაროთ რეგიონის განვითარებას, საშუალება გეძლევათ მიიღოთ შესაბამისი ცოდნა და დაფინანსება არაუმეტეს 20,000 ლარისა. Შეახსეთ განაცხადი 20 აგვისტოდან 2 სექტემბრის ჩათვლით და მიიღეთ დაფინანსება თქვენი ბიზნესისთვის. Პროექტს ახორციელებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო აწარმოეს საქართველოში. Დაარეგისტრირეთ თქვენი ბიზნეს იდეა სააგენტოს ვებგვერდზე. Პროგრამის შესახებ დეტალური ინფორმაციისთვის მიმართეთ სააგენტოს მომსახურების ცენტრებს თბილისსა და ბათუმში ან დარეკეთ ნომერზე 1525.